მოვედი, ისე მოვედი. ჩემო ძვირფასებო, დღეს ჩემთვის არის ულამაზესი დღე. ძალიან ვარ გახარებული. ულამაზესი და ულამაზესი? კი, ულამაზესი და ულამაზესი, მათემ უფრო კარგად თქვა. ესე იგი, მარი და ბავშვები ხო გავაცილეთ? მათე დაკეტეთ ხო რა? თორე ხმაისმის. მე მოვიდნე ჩემთან, აქვე რო ცხოვრობენ მეთქი, ხო გითხარით? დედაშვილი, უსაყვარლესი დედაშვილი არიან. თამუნა, ჩემი საყვარელი გოგო, ძალიან თბილი, იმდროს რო დაბატიჟა, მე მეც გადმოვიბატიჟე და დღეს მოახერხა და გადმომიარა და ძალიან გახარებული ვარ დღეს. და პლუს ამას ჩამომივიდა ამანათი, რომელიც უნდა გაჩვენოთ. გახარებული ვარ. ხო, ჯერ თამუნას საჩუქრებს გაჩვენებ, მათეს მოუტანა. ვიცი, მათეს მოუტანა ძალიან მაგარი წიგნი. დაფის წიგნია. აი, ესეთი წიგნი მოუტანა მათუნას. დაფის წიგნია ედო. ერთად დავიწყებთ კითხვას. დიდი მადლობა თამუნას, ჩემ თბილ გოგოს, ესეთი რა ვიცი, მაგარი საჩუქრისთვის, ეს ალბათ სანიშნი არის, თავში აგროვეო ასია წერია. მე ვიცი დედა რა. სანიშნი არის. ეს არის მათუნას. იცი რა არის დედა? რა არის? რასაც წაიკითხა ის უკვე უნდა გადახსენდეს. ხო. ეს შემოდია. ზოგი ტკბილეული მათე მოყვე გახსნა, კიდე აი ესენი მოგვიტანა. ეს რა არის მანქანაზე ეხა? ზოგი უკვე მათემ გახსნა, მათსაც მოიტანა. პრიტკები კიდე რაღაცაა. დაიცადე, ეხლა მინდა რომ გაჩვენოთ ჩემო ძვირფასებო ამანათი. და დავიწყოთ აქ დავალაგე. პირველ რიგში გაჩვენებთ აი ამას. ეს არის მოიცა გახსნათ, ჯერ როგორი შეფრთვა. აბზიმეა. ეს ადამიანი მე მაოცებს, არ ვიცი აი უბრალოდ აქ სიტყვები არის უკვე ზედმეტი. რაღაც ვიგონებ, სიტყვებს ვერ ვიგონებ უკვე რა, რა ვთქვა, არ ვიცი. ეს ადამიანი არის ცარიელი გული და სული. უზომო შემაყარა თავი, დედა და და. საკუთარი დედა და და. ზოგჯერ არის ზუნებენ ისე. როგორც ეს ზუნავს პირადად ჩემზე და შენია. უღრმესი მადლობა მას ამისთვის. უღრმესი მადლობა. აი ხო გეუბნებით სიტყვები არ ამყოფნის. არ ვიცი უბრალოდ რა უნდა ვთქვა. რაც არ უნდა ვთქვა, მაინც ძალიან ცოტა იქნება ეს სიტყვები. ამ ყველაფრისთვის, რასაც ის პირადად ჩემთვის აკეთებს. ეს არის რიტუალი ტანის მოვლისა და თმისა, მათი კაფეტების ჩიტავს თან კბილეურს გამოგზავნა გაჩვენებთ. ანუ პირველი არის გელი, მეორე არის კრემი, მესამე არის ზეთი თმის და ტანის და მეოთხე არის სპრე. არ ვიცი, ძალიან მაგარია. ნახეთ როგორი შეფუთვა აქ. ულამაზესი შეფუთვა აქ, აი ესეთი. იუსტინე მე ამაში და ძალამაზი ბანტით, რა ვიცი, ძალიან მაგარი რამია. სუნი აქვს სასწაული. აა ლიმონისადე. ხო. ესეთი. ეს რა არის? ეს ის არის. კარგოდ კან. კიდე, ეხა რა ვიწყოთ? ეს ჩემია. მაჟის მაიტ. ძალიან ლამაზი მაიკა. აქეთკენ დავალაგეთ. შარფი ძაღმა რო გამიფუჭა, ხო ის? მაშინ მე მითხარ რომ შარფებს გამოგიგზავნიო და უამრავი შარფი არის, არ ვიცი, გაჩვენებ ულამაზესები, ისიც ამ ბოგოს გამოგზავნილი იყო. ესეც მათის მაისური. და ის რიჯე შენები მინდა მათე რომ ვაჩვენო. შავალი
ჰუდი, ნახეთ რა მაგარი ჰუდია. ორა ჩემს. ყველა ფერი ერთი. შენი შარფია, აღარა ჩემს. ერთი წუთი, ერთი წუთი, ერთი წუთი. შენ მე აღარა მინდა. ხო. ჩემს. და ესენიც მათ ისები. ეს შენია, აღარა მინდა. ნუ ეს სათვალესთვის იქნება უმაგრესი, ძაკაია. სათვალე რო ჩადო. პატარა ჩანთა. აუ დადედე, ეგრე ძალიან მიიერ და ვეღარ ვიგებ მე რა. აი ხო ისეთი ლამაზად გქონდა დალაგებული, სუ ამირია და მირია. ხო, მოიცადე, ჯერ მინდა რომ აი ესენი ვაჩვენო, მაიკები და მომიდე. ეხლა ჩემები. აი ესეთი ყვითელი. ესა დედა მაიკა. ეს არის თეთრი და ძალიან მომეწონა ეს. აი არის ულამაზესი მე თეთრები. ძალიან მაგრად მიყვარს, ძალიან ლამაზია. ნახეთ ესენი ბადი აქ აქ. წვანე ჩანთა. ძალიან ლამაზი. მაგრამ ერთი წუთი მათი გთხოვდი. მიკერი აღარ არის. აი ეს გავისინჯე, ყველაფერი არ გამისინჯია. ეს გავისინჯე და ძალიან დამაინტერესდა, იმიტომ რომ მომეწონა ძალიან და არის ულამაზესი, ულამაზესი დგომა აქ. ცხელი და გრიგი. კიდე აი ესეთი. ყველაფერი არის ძალიან ლამაზი, გემოვნები ჩერჩეული. კიდე ეს ალბათ შარვათან იქნება ძალიან კარგი. ცოტა დიდი არის და ხავს მაგათ მოუხდება. გრძელია ცოტა, ნახეთ. ესე. კიდე ხეთრა ლამაზია, ბადოკია. ძაღლმა ხო ბადოკიც გამიფიჭა. და მაშინ ხა არადოქსას გამიგიგზავნი და შარფსაც. ეს პატარა შარფია. აი ნახეთ, ეხა გაჩვენოთ შარფები. როგორი შარფებია? პატარა შარფია, ეს ყველაზე პატარა შარფია და. უკვე ძალიან ბევრი მაქვს შარფები და თამე ძალიან მიყვარს. ერთი ეს არის, ვარდისფერიც დაძდეს, სუფთა შალია. ეთყობა ძალიან მაგარი მოწია. ახო, ერთი ესეთი ისიც დარჩა საჩვენებელი, ნახეთ, აი ესეთი. ბლუსკა. ხალხი. ხო, მათი მეხმარება, რა თქმა უნდა. კიდე აი ესეთი ძალიან მომეწონა ესეც. მაიკა დედა კიდე. და გამიწყდა ეს ახა. ხო, ეგ დამავიწყდა კი არა, არ მიქვენებია ჯერ. ესეც საყვარელია ძალიან პატარა, აი ესეთი ფერი. კი, ეგეც შავი. ეგია სამის ფერი და შავი. მოიცი. ეს არის ის ფერი, არ ვიცი თუ ჩანს. დიდი შარფია, შადედა. ხო, ზოგიერთი დიდია და არც გავშალე, ზოგი ძალიან დიდები, აი ეს პირველი დიდი იყო. აი ესა აღარ არის. ერთი აი ესეთი წითელი. რა მაგარი რა სპარკი გამოგიქცა. ეგ არის ჩანთა, მე მგონი, ნახოთ მათე. ჩანთა. კიდე ეს ჩანთა არის. უი, რა кай რაღაცა. ნახეთ. ყველა ყველა საჩვენებელი ჩანთა მოვიღე ეს. ამასია. ყველა საჩვენებელი ჩანთა მოვიღე. ხო. აი, მას რა დაშია, უბრალოდ და კილო შარვალი, უმაგრესი შარვალი, შემოძიფესებო, ნახეთ. უმაგრესი შარვალი, ეს გავისინჯე უკვე მე. და ძალიან ლამაზი შარვალია. დასანოშკები. აი, ესეთი, უკან ჯიბეები. ეგა დედა. ჩოკერილი, უბრალოდ ჯიბეები. ეგა ბიჭისას აკავს. ხო. მონოპრისკისა, ძალიან მაგრამ მომეწონა. ბიჭისას აკავს, ხო? არა, დე, გოგოსია ბიჭისას უკავს და აი ამეებზე გადავიღე. ჩემი სტილი იცის უკვე. ნახდი ყავის ფეხსაცმელი არის. უმაგრესი, არ ვიცი, აი ეს ბოდასი გადარჩა.
უმაგრესი ძალიან მაგრად მომეწონა, შარვაზე გავიშიშე და არის ძალიან ლამაზი. კაბასაც მოუხდება, მოკლეს, გრძელს, ყველანაირ კაბას მოუხდება და არის ძალიან. ზუსტად ჩემი ზომა. ესენი ტილოს ტაპკები, ესეც ძალიან მაგარია, ნახეთ. ფეხი რო ისუნთქებს ისეთი და ის შარვაც ისეთ მაგრად მოუხდება. ზაფხულო ტილოს ჩანთა. Да, აქ არის ესეც კილოს ჩანთა არის, ნახეთ, ტყავებით არის გაწყობილი, ესეც მაგრად მოუხდება შარვას. და შიგნით დევს შემოძვიფასებო უთო თმისა. უთო? რომელიც გამეხარდა. მე ძერთმას ვატარებ, მოვიტინე რაღაცნაირად. ეს უნდა დაიდო ჩამოიწიო. ეგრე. გრძელი თმა მოვიტინე და მაგრა გამეხარდა ეს უთო. ო, აი ესე დაიჭე, ესე დაიჭე. მიჩნე ჩამოწაგავლა. ეს. ძალიან მაგარია. გოგოებისა ეგა. კი, უი, ეს არ გაჩვენეთ, მე მგონი. ესეც მაგრა მომეწონა. აი ესეთი. ბრეტელებიანი მაიკები არა მაქვს მე. და ესეთი ძალიან ლამაზი მწვანე. ბრეტელიანი ის არის. ბარხატია თან, ძალიან ლამაზი. გვერდზე აქვს ისეთი შეხსნელი ცოტა. აი მის ბოტასები. კიდე, ეხლა მოიტანე ტკბილეური ამოვალაგოთ ხოჩო. როგორ მომწოს ეს აბადო? კი რა მაგარია. ტკბილეო, აბადო, ძალიან დიდი ხანი ვარჩიო ხოლმე მე რა, ძალიან დიდი ხანი. აი ზოგიერთი ერთი შავი მათ მაგალითად თქვენ შეიძლება იცოდეთ და არ მომწოს, ვერ მიკეთებ. იმიყიდე, ძივები უყიდე, გაუკეთე ზედ, რომ მეთქი მე მომეწონოს, მაინც არ მომწონს. ეს არის ძალიან მაგარი, ულამაზესი. რა ვიცი, მომეწონა მაგრად. აბაიოკები მე მაგრა მიყვარს, მაგრამ ყველას ვერ ვიხდე. უკეთდება დედა. ეს გახსნა უკვე. მათე ესე კაფეია. გამრიელა, მაგრამ სამჯავეა თან. აი ლიმონი ახატია. საერთოდ ყველი გამოიგეთ თან ვაჩვენო ყველის არის. მაგრამ შევდი უკვე და კიდე ბანკაშია რაღაცა მათე. კიდე. ყველი აი ტიფებია. მისი ხედავ. შოკოლადის ფილები, ჩემო თბილებო. თხილით და ჩირები. ეს არის რა? არა, ეგ არ აკარ. ეგარა, დაბლაროდეს რაღაცა ბანკაში. ბანკა უნდა იყოს. ეს რაღაცი ნეტა, ეს არის ზეთისხილი. წვანე ზეთისხილია, შიგნით რაღაცები უნდა. ესა. მე გახსნა და არა, იქითროდეს, ე? ქაღალდში რა ბანკა რაღაც. ნახე. თუმაჩუბსები. ესა. დაბლაი ქაღალდიანი. ნახე დედა. აი, აგინდა მოდი მე ნახავ. აქ არის შოკოლადები, კი. აქ არის შოკოლადები, კი, ესა. ეს არის მე მგონი, ნუ, არ ვიცი ზუსტად ეს რა არის. ესეთი აქ არაფერი მინახია, არ ვიცი. ჩაშუშული ხორცია. თუ უბრალოდ ყურზე წასასმელია, არ ვიცი. მე ძალიან შენ ახეგა დედა ჰა ეგო მაჩვაში უნდა იყოს დედი ეგენი და იმიტომ კიდე ესეც არის ზეთისხილი ორნაირია ზეთისხილი ანუ ყოფ ზეთისხილი მე და კიდე არის აი ესეთი ზეთხოები სასისკია ესენი ადრეს გამომიგდავნა ეგა სასისკებია დე პატარა სასისკებია ო კაი დიდი. ეს ზეთები არის ძალიან გემრიელი. ნახეთ, პამიდორისები არის, პამიდორი ძალიან გახატია. ყველაზე გემრიელი. როგორც ვიცი, პამიდრისა. ეხლა ნიგოზიცაც იყო, მიძები ქონდა შიგნით. ესენი არის ამიდრის პატარა ზეთები, აი ესე. მორჩა. აი ეს იყო ძალიან მაგარი ამანათია.
ეს პრომოდისა ყოფილა უშეცა, მაგრამ მომწონს ეს, აი გასასვლელთაც კი შეგიძლია ჩაიცვა. ულამაზესია ყველაფერი, ყველაფერი არის. ხო, შერჩეული სიყვარულით რაც მთავარია და არ ვიცი რა ვუთხრა. უბრალოდ შენ ხარ ჩემთვის ღვთისაჩუქარი. აი მართლა მეტი არაფერი აღარ შემიძლია ამის გარდა თქვა. ეს გოგო არის ჩემთვის ღვთისგან საჩუქარი. მე ძალიან ბევრი რაღაცები გადავიტანე და ეს ადამიანი ისეთ პერიოდში გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში, როცა ძალიან ცუდად ვიყავი. ჩვენ გვაქვს უბრალოდ იმიტო არა რომ ეხლა საჩუქრებს მიგზავნის, მარტო მაგიტო არა, ჩვენ გვაქვს. არა, არ მასრუტო. არ ვიცი, არაუშო, გაგიმის. ჩვენ გვაქვს ძალიან თბილი დამოკიდებულება ერთმანეთთან, მიმოწერა, გამხნევება და ეს ყველაფერიც რა თქმა უნდა არის ძალიან სასიამოვნო. ჩემო ძვირფასებო და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ამისთვის შენ. გკოცნი და გიხუტებ გულში. გახარებული ვარ ძალიან დღეს. რაღაცნაირად ამეთ დღეში, ნუ ბევრი რაღაცა მოხდა, გოგოები იყვნენ სტუმრად, კიდე ეს ამხელა ამანათი რომელმაც გული გამითბოდა, გამიხარა ფაქტიურად მათესთვის. ფაქტიურად მათესთვის აღარაფერს არ აღყიდულობ. ეხლაც იქიდან გამოგზავნილები აცვია და ეს არის ძალიან დიდი რაღაცა. დიდი პატივისცემა და ძალიან დიდი სიყვარული. ვეღარ ვჩერდები, ესე იგი, ისე ვარ გახარებული, საბედო კი მაგარია, მაგრამ თ მომწონს. მიხდება, მე მგონი, გავიკეთე თუ არა მომიხდა რა, დიდი საგუნდა. აი ესეც კარგია, ხო? ესა. აი ესე. დედა. შავერაზე რომ გაიკეთე უკანა ეგრე ლამაზი გეკეთე. კი, კი, ეგრეც ლამაზია, ესეც ლამაზია და ყველანაირად. დედიკო. საწნულივით არის. დედა, ის როგორ ეკნება? ლამაზი კი მაგასა, ხა? აი ესე. დე. ასე რომ ხონ ეს ყველები, გამომხენული. ერთი სიტყვით ლამაზი კი. ჩემო თბილებო. გამეთიშა ტელეფონი და თავიდან ჩავდი. ერთი სიტყვით დიდი მადლობა უფალს, რომ ყავს ესეთი ძალიან თბილი და საყვარელი გოგოები, მეგობრები, რომლების გარეშეც ფაქტიურად მეგობრის გარეშე ძალიან ძნელია ცხოვრება. მე რო 1-2 წლის წინ, ხო ალბათ 2 წელი გავიდა, ეს ძალიან დიდი სირთულე მომეხდა ცხოვრებაში, მარტო დავრჩი და ძალიან ცუდად ვიყავი, მაგრამ ღმერთმა ეს ყველაფერი, ეს დიდი რაღაცა წუხილი ძალიან დიდი სიხარულით ამინასღაურა. კი იყო რაღაცა პერიოდი, როცა ვიყავ ძალიან ცუდად, ფაქტიურად აღარავინ აღარ მყავდა გარშემო, გარდა გიას და ჩემი ოჯახისა, დავრჩი მეგობრების გარეშე, მაგრამ ეხლა ვარ სავსე, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ღმერთი ჩაერია ნამდვილად და მის მოფერებას ვგრძნობ ჩემი საყვარელი გოგოების მეშვეობით, მათი ხელით. მიყვარხართ ძალიან ყველა ჩემო თბილებო, მე თქვენ ძალიან ბევრი რამე გადამატაინეთ. ყველას უღრმესი მადლობა გვერდში დგომისთვის, თითოეული კომენტარისთვის, არხის გამოწერისთვის. გკოცნით ყველას და გიფშვდობებით დროებით.